ხანძარი იყო. ცეცხლის მანქანა დაიწანა, გინები, კაბები, ტელევიზორი. და დედა ვეღარ მუშაობს. ამრო კიდე ცეცხლი ახალი არ გააჩინო. გაზეც მოუკიდე ცეცხლი. არ ვიცოდიო, სულ დაიწყებოდა სახლი. სულ მურიანი იყო სახლი. სულ ყველა ჩემი სათამაშო დაიწყო მურიანები დაჩადანაჩენი. ერთი ლომი დამეწყვა ძალიან დიდი. მარტო აი ეს დაშვა. ორი დიდი მანქანა ნაგავი გავიტანე დამწვარი გაუგედურებული ყველაფერი. ეს დაიწვა. ამდენი ძალიან დიდი მასშტაბის იყო ცეცხლი. ბავშვებს არ ტელევიზორი აქვს, მაგიდა არ არის, სკამი არ არის, ლოგინი, სატოლი არ აქვს, ბავშვებს თუ დავაწვინო წესიერად. აი აქვს ძნავს ჩვენ. და ლოგინები არ აქვს. ჩვენ გოგოს პრობლემები აქვს ფსიქოლოგიური და მაგის გამო ვეღარ გამბრუნდივარ სამსახურში და ვეღარ მუშაობ. მკურნალობა უნდა და უნდა ვატაროთ იმას ფული უნდა უფულოთ, არავინ არაფერს არ აკეთებს, ეს არაფინა ხდება. მამა სამი წელი ციხეშია. ნივთებს ვერ ყიდულობს. მამა გვინდა რომ გამოვდეს, მაგრამ ვერ გამოდის, სამი წელი იქ უნდა იყოს.